ისე მოვიქცევი, თითქოს ჩემი ბიზნესია. შენთვის ეს არაფერს შეცვლის. Bir şey olmayacak. კარგი? Ya tamam İlyas, neyin kavgasını veriyorsun? კარგი ილიას, საერთოდ რატომ ჩხუბობთ? Sana ne zaman როდის იყო მე მიჯერებდი? ჰელენ. ჰელინ, ჩემი ცხოვრება შენი ცხოვრებისგან განსხვავდება. Ikimizin ჩვენი ოჯახების ფასეულობებიც კი განსხვავდება. მესმის რომ დასავით მექცევი, მაგრამ Hanımların yaşı her fırsatta ცვლიანი კაცები ისე ვერ მოიქცევიან, როგორც უნდათ, ბატონო ილიას. რა იყო? Aynı yaşta არ შეიძლება ერთი ასაკის ორი ადამიანი ერთმანეთს დაძმასავით მოექცეს? Yani. Tamam კარგი მეგობრებო, sizin istediğiniz gibi olsun. ისე იყოს როგორც გინდათ. Önce şu ჯერ ეს საქმე დაიწყეთ, Cebinizde რომ ჯიბეში ფული გაგიჩნდეთ. Ömer görünsün başına. უფროსი ომერი იყოს, კარგი? Tamam. ალბათ თანახმა ხარ. Seni kaybetmek istemiyorum. კარგი. ყველა დეტალი განვიხილოთ და საქმეს მივხედოთ. Detayları konuşalım. ჯერ ხორცს გამოვიღებ ხუმელიდან. Oh be. ჯეკპოტი მოვხსენი ძმაო. Allah გეფიცები მეგონა წახვიდოდი და შემეშინდა. აი ნახავ, ყველაფერი კარგად იქნება. Şahane. Oğlum, ძმაო, beni თქვენ რომ არა ამ მაგიდასთან დაჯდომას ვერავინ მაიძულებდა, მაგრამ დაივიწყეთ.